მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ყოფები ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასე თემაზე. რას ელოდებით კონკრეტული ადამიანისგან? როგორ იქნებით? თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო და შეიძლება დავახმარო ტარო რაიდერიც. რას ელოდებით კონკრეტული ადამიანისგან? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ნახოთ აბა როგორ ხედავს. ჯერ როგორ ხედავს თქვენს ყოფას. თქვენს ყოფას ამ ადამიანის გვერდით. აბა ნახოთ ამ ადამიანთან ერთად. როგორ ხედავთ თქვენ? ოშო ძენ ტარო, როგორ ხედავთ? აბა ნახოთ. თქვენ როგორ ხედავთ ამ ადამიანის გვერდით? აბა ნახოთ. ნახეთ, თქვენი კმაყოფილება ჩანს, ბედნიერი ხართ. ბედნიერი ხართ. იცით რა არის? ჯერ ყველაფერი ეხლა იწყება. ოცნებობთ, ოცნებობთ ამ ადამიანთან ერთად ყოფნას, მასთან ერთად ცხოვრებას. მაგრამ თან რა არის, იცით? თან რაღაც იდუმალი შიშით დაგყვებათ. რომ რაღაცა მასში გიშალოთ ხელი. თითქოს ქვეცნობიერად რაღაცას გრძნობთ. აბა ნახოთ. დინებას მიყვებით ძალიან მშვიდად. თქვენ დღევანდელი დღით კმაყოფილი ხართ ამ ადამიანთან ურთიერთობის, მაგრამ ხანდახან რაღაცა შიშები გაქვთ. შიშები გაქვთ რაღაცა ქვეცნობიერი. წყალქვეშა დინებები რო იტყვიან. აი ნახეთ. ეს თქვენ ხართ. თქვენ ხართ სხვათაშორის არც ისე ბედნიერი წარსულით, რომელიც აი ეხლა რაღაცა მონაკვეთს გადიხართ, ცხოვრებისეულ მონაკვეთს, როცა ადამიანს რო იტყვენ ერთხელ კი არა, აი როცა ეძლევა რაღაცა შანსი ბედნიერების და აი მთელი გულით, მთელი სულით თქვენ აი ამ ბედნიერებას შეიგრძნობთ, გესმით? მთელი თავისი შეგრძნებებით. აბა ნახოთ, ეს ადამიანი თქვენს მიმართ. ეს ადამიანი თქვენს მიმართ. ეს ადამიანი თქვენთვის არის ეტალონი. ეტალონი, აი თქვენი სიმპატია, თქვენი აი ყველაფერია, გესმით? ყველაფერი აბსოლუტურად. მოგწონთ ძალიან. როგორ ხედავთ თქვენ ორს? როგორ ხედავთ? რა ურთიერთობა ეს? კიდევ გეუბნებით ბედნიერებასთან ერთად აი დაგყვებათ რაღაც თითქოს საფიქრალივით. შიში, რომ ეს ბედნიერება ხელიდან არ გაგისხდეთ. თქვენი მოგზაურობა ეს შეიძლება ჩაითვალოს ეს ურთიერთობა თქვენს მოგზაურობად, აი თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ძალიან წესიერი ადამიანი ხართ, ძალიან მორალური ადამიანი ხართ, ძალიან ერთგული ადამიანი ხართ. ძალიან ერთგული ადამიანი ხართ. და იცით რა მაინტერესებს მე? ამ ადამიანის გრძნობები თქვენს მიმართ. ნახოთ. ამ ადამიანის გრძნობები. ამ ადამიანს თქვენს მიმართ ძალიან, ნუ პატივს გცემთ ძალიან. თქვენ მისთვის ხართ შეუდარებელი ქალბატონი. რაღაც ძალიან ისეთი კარგი ინფორმაცია ამოდის. მე მგონი იდეალურ წყვილზე ვსაუბრობ, ესე მგონია.
თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ხანგრძლივი, ნახე, აქაც ამოდის ეს. Ну, სასწაული ინფორმაცია ამოვიდა. Амодис, ესე იგი, ტარომ დაიჭირა ვიღაც კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია, რომლებიც კარგად არიან თავიანთ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. Аба модит нахот давихмарот тароц. ჩვეულებრივი ტარო. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. აი ნახეთ, როგორი კმაყოფილია ეს ადამიანი ამ ურთიერთობით. ამ ურთიერთობაში, მაგრამ რა არის იცით, თქვენ რომ გიყვართ გულით, იმას ასეთი გულით არ უყარხართ. იმას უყარხართ უფრო მეტად, როგორ იცით, აი ხორციელად. ხორცით უყარხართ, გესმით, რაღაცა ესეთი ლოგინი, სექსი და რაღაცა ესე. კიდევ დაყვებათ, აი ნახეთ, სულ დაყვებათ აი ეს შიში, რომ ეს ადამიანი არ წავიდეს თქვენგან. ნახოთ მის ინტერესი თქვენს მიმართ. მის ინტერესი თქვენს მიმართ სერიოზულია, ჩემო კარგო, დამშვიდდით. სერიოზულია მის ინტერესი თქვენს მიმართ, ეს არის ოჯახის შექმნის ინტერესი, ნახეთ. აი ხო. კიდევ რა შეიძლება ვთქვათ აქ? მოდით აბა ვნახოთ, ის წყალქვეშა დინება. აბა ვნახოთ, როგორ რა სახის არის აბა წყალქვეშა დინება. წყალქვეშა დინება. Ну, წყალქვეშა დინება რა შეიძლება იყოს? შეიძლება აქ იყოს უფრო აქ ჩანს კიდევ სხვა მამაკაცი, მეორე, სხვა თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც ასევე უყარხართ თქვენ. მაგრამ ეს უფრო ასაკშია თითქოს, აი ეს პიროვნება, რომელსაც უყარხართ და რომელიც თქვენ გეყვართ უფრო ახალგაზრდა. აბა ვნახოთ ამ ასაკოვან კაცთან რამე პერსპექტივა თუ გაქვთ. აი ამ ასაკოვან მამაკაცთან, იცით, პერსპექტივა არის ძალიან კეთრი. ძალიან ნახტი. მინდა გითხრათ, რომ აი ამ ასაკოვან, ცოტა ასაკოვან, უფროსი, გესმით, ასაკოვანი კი არა, უფროსი, აი ამაზე უფროსი. აი ამ მამაკაცის სურვილი უფრო ჩანს თქვენთან დაოჯახების, ვიდრე ამისი. აი თქვენ ამასთან, ძველთან, პირველთან გაქვთ შიში. შიში დაგყვებათ, რომ არ წავიდეს თქვენგან. მაგრამ აი ამასთან, ხო, აი ცოტა უფროსთან, ცოტა უფროსი ასაკის მამაკაცთან, ამას პირიქით, ამას აქ შიში, გესმით? ამას აქ შიში, რომ თქვენი დაკარგვის ეშინია. აბა ვნახოთ, ბოლოსა ბოლოს, ესე აქ რაღაცა სამკუთხედი შეიკრა, სამკუთხედია ფაქტიურად. ამასთან გექნებათ პერსპექტივა თუ ამასთან? ამასთან იქნებით თუ ამასთან? აბა ვნახოთ. და აბა იმ კაცს ნახოთ. არა, არა. თქვენ რომელიც გინდათ, იმასთან ხართ. თქვენ რომელიც გინდათ, აი შედარებით ახალგაზრდა რომელიც ჩანს, აი ეს იმასთან ხართ. რას მოგიტანთ აბა ამ პიროვნებასთან თქვენ ყოფნა? რას მოგიტანთ აბა? ვნახოთ, შევეკითხოთ ტაროს. რას მოგიტანთ? მასთან ურთიერთობა. აბა ვნახოთ. თქვენ წარმოიდგინეთ გაძლიერებას მოგიტანთ თქვენ. ეს ურთიერთობა, ხო, თქვენს საქმიანობაზედაც აისახება. ნახეთ, თქვენ საქმიანობაზედაც აისახება რაღაც ენერგეტიკული თვალსაზრისით. ნახეთ, ფინანსურად ძლიერდებით უფრო. პირველი ვარიანტისთვის ვსაუბრობ. ესე იგი, პირველ ვარიანტს გამოუჩნდა ორი პაკლონი, ასე ვთქვათ, თაყვანისმცემელი. ერთი, რომელიც მოგწონთ, გიყვართ მთელი გული და სულით ხართ და გეშინიათ, რომ არ წავიდეს თქვენგან, და მეორე, რომელიც არის ცოტა ასაკში და აი ამ ასაკოვან, აი ამ ასაკში კაც მოსონხართ თქვენ. გესმით?
და ესე იგი ამ ასაკოვან კაცს ეშინია რომ თქვენ არ წახვიდეთ მისი ცხოვრება, არ დაკარგოთ ასე ვთქვათ. მაგრამ თქვენ უფრო ურთიერთობა გაქვთ აი ამ ახალგაზრდა ადამიანთან, ახალგაზრდა მამაკაცთან და მინდა გითხრათ რომ ახალგაზრდა მამაკაცთან რჩებით. აი ურთიერთობა გრძელდება ახალგაზრდა მამაკაცთან, თქვენ ჩახართ გაძლიერებული და ეს ურთიერთობა აისახება თქვენს ფინანსურ საქმიანობაზე და ძალიან დადებითად სხვადასხვაგვარად. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანები და შეინახოთ მობილურში. ეს იყო პირველი ვარიანტისთვის, ახლა ვნახოთ აბა მეორე ვარიანტისთვის. ესე იგი საუბრობთ ასეთ თემაზე: რას ელოდებით კონკრეტული ადამიანისგან? რას ელოდებით კონკრეტული ადამიანისგან? როგორ იქნებით მასთან ერთად? აბა ვნახოთ როგორი ინფორმაცია აქვს მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის რას ელოდებთ კონკრეტული ადამიანისგან? ფორტუნა ამოვიდა და აბა ვნახოთ თქვენთვის სათქვენოდ ფრიალებს ბედის. კი, ბედნიერება. მეორე ვარიანტი ელოდეს ბედნიერებას კონკრეტული ადამიანისგან. ძალიან კარგი ინფორმაცია ამოდის ორივე ვარიანტისთვის. ნახეთ სასწაული. ეს პროგრამა შედგა ფაქტიურად ესეთი. ჩაფიქრებული კონკრეტული პიროვნების ფიქრები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ კონკრეტული პიროვნების ფიქრები თქვენს მიმართ. კონკრეტული პიროვნების ფიქრები უნდა თქვენთან ერთად ყოფნა, თქვენთან ერთად ყველაფერი. ამისთვის აკეთებს ყველაფერს. ნახეთ რა მხელა ენერგია იხარჯება. მისი მონდომება, მისი სურვილი. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. რატო ამოდის აქ კარმული არკანი ამოვიდა? კარმული არკანი ამოვიდა, ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ თავს შეეკითხებით, რომ აი ეხლა რა ვქნა. რაღაც გაურკვევლობაში ჩავარდებით, გესმით? გაურკვევლობაში. თითქოს რაღაცნაირად გიშლით ხელს რაღაცა სიტუაცია. აბა ვნახოთ რა არის ეს. გიშლით ხელს, ისეთ ამ ურთიერთობაში გიშლით ხელს, თქვენი წასული წინაპრები გიშლიან ხელს, რაღაცით გაფრთხილებენ ისინი. აბა ვთქვათ, რა შეიძლება მოდიოდეს ამ ურთიერთობიდან თქვენკენ? რა შეიძლება მოდიოდეს? კარგით, მაშინ ამას აღარ გავაჟღერებ ახლა, რაც ამოვიდა აქ. და ე თქვენ თვითონ შეხედეთ ამ თქვენ სიტუაციას, უბრალოდ არ გადავახტები მოვლენებს, არ დაგაპროგრამებთ, იმიტომ რომ შეიძლება ახლა თქვენ მიყურებთ მე და ვინც მიყურებთ, ნუ გარკვეულწილად ყველას ჟერა და წამს აროსი, ხო ესია? და ამიტომ მე არ გავაჟღერებ ახლა ამ ერთ არკანს, არ გავაჟღერებ, რაც ამოვიდა. ამასთან დაკავშირებით შეკითხვა იყო, ესე იგი, რა მოდის თქვენკენ? რისი უნდა გეშინოდეთ, გესმით? ნუ რა, იცით რა არის ხო? ყველანი ცოცხლები არიან, კი, ცუდი არაფერი არ არის, ჯანმრთელად იქნებით ყველანი, მაგრამ ნუ რაღაცა ხდება ისეთი, რაც ცოტა არ იყოს, არ გაგეხარდებათ. მაგრამ ჩვენ რისთვის გვაქვს გონება, ტვინი, რომ ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ რაღაცა სიტუაციები, ხო? ამიტომ ასეთ რჩევას მოგცემთ: მეტი გონიერება, მეტად აწონდაწონეთ და არიჩქაროთ ამ პიროვნებასთან, გადააფასეთ ბევრი რამე ამ ურთიერთობაში, თვალი არ დახუჭოთ არაფერზე, ხო? ყველაფერს რეალურად შეხედეთ. ხო, გარდა ამისა კიდევ აბა ვნახოთ თქვენს ერთად ყოფნის პერსპექტივას. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. კი ბატონო, აქაც მის გაგრძელება, რაც მე დაგიმალეთ წეღან, აი ეს ორი არკანი.
ანუ ეცით რა არის ახლა რო გითხრათ მე მე შეიძლება თქვა რომ ოი რა ცუდი ინფორმაცია და რა არის და მოკლედ კარგით გეტყვით ბედნიერად გრძნობდით თავს თქვენ ძალიან კარგად როგორც დავიწყე მაგრამ შემდეგ რაღაც წამოიწია წინაპლანზე ეჭვიანობამ ორგულობამ და თქვენი აი ეს ოცნება ცოტა არ იყოს შეირყა ამ პიროვნებასთან დაკავშირებით თქვენ რომ გეგმავდით რომ სულ ერთად ვიქნებით ერთად დავოჯახდებით ერთად ვიცხოვრებდით რაღაც აი ისეთნაირად ეს წყალქვეშა დინებობა ძალიან შეარყია შეარყევს ამ ურთიერთობას მოდით ვნახოთ ახლა რაიდერსაც შევეკითხოთ რა გაგრძელება იქნება ამ ურთიერთობას რა გაგრძელება იქნება ამ ურთიერთობას ვნახოთ მე მგონი ხედავთ თქვენ მამაკაცი ცოტა არ იყოს გაციებული და გამკაცრებული ჩანს და რამდენად არის ეს ბედი ეს კაცი თქვენი ბედი დაფარულია ინფორმაცია ვნახოთ ამიტომ არის აი არ უნდა გადაახტე ადამიანი რაღაც მოვლენებს ან და არ უნდა გააშხერო ყველაფერი მოდით ახლა ეს ისეთი ისე ვითარდება აი აქ რო კიდე უნდა ამოღება გესმით ინფორმაციას ითხოვს ტარო კიდევ და კიდევ ხო ისე ესაა თქვენი გადასახედი ეს მეორე ვარიანტისთვის მოკლედ აქ გამოჩნდა ორგულობა ჩაფიქრებული კონკრეტული პიროვნების მხრიდან ორგულობა და თქვენი ოცნება თქვენი ოცნება რომელიც ოცნებად რჩება მაგრამ აბა ვნახოთ ოშო ცენტარო შევეკითხები თქვენი ურთიერთობის გაგრძელება აი ამის მერე რამდენად ჩანს გაგრძელება კარგით უკვე მესამე არკანიც ამოვიდა ისეთი რომელიც კიდევ ერთხელ მიდასტურებს რომ უნდა გავჩერდე უნდა მომუწო და ნაკლები ვილაპარაკო რომ შეიძლება ადამიანი დაპროგრამდეს და ვიღაცისთვის ეს პიროვნება იყოს ძალიან ძვირფასი და ამ დროს მე კიდე რეებს ვამბობ მოკლედ კარგით შეიძლება აქ მაშინ ასე ვთქვათ შეიძლება აქ იყოს ღალატის რაღაცა შემცველი სიტუაცია ორგულობა და თქვენი ცოტა ნერვიულობა გარდა ამისა ახლა მინდა ვთქვა რომ ამითი ხომ არ მთავრდება თქვენი პირადი ცხოვრება ხო ვნახოთ თქვენი მომავალი სასწაული ბედნიერი ჩანს ნახეთ ახლა შეიძლება ვთქვა რომ თუ ეს პიროვნება ჩემს გვერდით არ იქნა როგორ რა ბედნიერებაზეა საუბარი ბედნიერებაზეა დიახაც საუბარი დიახაც იმიტომ რომ როცა ადამიანს არ უნდა ხართ ხო ნუ არ უნდა გაეკიდოთ მას უნდა გაუშვათ პირიქით თავის გზაზე იმიტომ რომ ვინც არის დამრჩენი დარჩება წამსვლელი წავა თქვენი ბედნიერება ჩანს შემოკარგო და რასაც ტარო გთავაზობთ მიიღეთ ეს ბედნიერება აი ნახეთ სუფთასულის ადამიანი ხართ თქვენ არი მოტყუდება აბა ეშმაკი და გამოცდილი კი არ მოტყუდება ადვილად აი ნახეთ თქვენი დამშვიდება ჩანს ემოციური დამშვიდება დრო ყველაფრის პუნალია და აბა ნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა რა თქმა უნდა ჩემო კარგო რაღაც ცოტა რაღაცა პერიოდის მერე აი ეს პერიოდი თქვენ უნდა მოანდომოთ საკუთარ თავში ჩაღმავებას რაღაცეების გადაფასება უნდა მოახდინოთ უნდა დაფიქრდეთ რაც მომხდა რა თქვენ ცხოვრებაში ხო დაფიქრდით რაც მოხდა რა გასწავლათ ამ ურთიერთობამ ხო რა გასწავლათ ეს ადამიანი ესეთი რომ შეხვდათ ესეც გაკვეთილია თქვენთვის გამოუცდელი ადამიანისთვის ხო ესია რა აი ნახეთ ბედნიერზე ბედნიერი ქალბატონი იქნებით ჩემო კარგო ბედნიერზე ბედნიერი ქალბატონი აი ნახეთ სამი არკანი შედგა სამი არკანი გადასარევი პროგრამა ასე ვთქვათ თქვენთვის ნახეთ რა ლამაზი არკანებია თქვენთვის ჩემო კარგო აი გადაუღეთ დასკრინეთ და შეინახეთ ეს პროგრამა შედგა თქვენთვის თქვენი პროგრამა თქვენი ბედნიერი მომავალი ესეთნაირად ეს იყო მეორე ვარიანტისთვის მეორე ვარიანტის ინფორმაცია და სანთელიც ჩაიწვა მეორე ვარიანტის ინფორმაცია
და მინდა გითხრათ, რომ თავიდან ცოტა ესეთი იმედგაცრუება მოვიდა ადამიანს, მეორე ვარიანტს, მაგრამ მერე რაღაცა პერიოდის მერე მიხვდება ის, რომ ის გასაშვები იყო თავისი ცხოვრებიდან და უნდა გაუშვას ცრემლის გარეშე და რომ მას დიდი ბედნიერება ელოდება. ჩემო კარგო გესმით, დიდი ბედნიერება გელოდებათ თქვენ. ასე რომ დამშვიდით, დაწყნარდით, გაწონასწორდით და გაუშვით წარსულში, ვისაც ჩვენგან წასვლა უნდა, თქვენგან წასვლა უნდა და მიიღეთ ახალი ბედნიერი მომავალი. აი ესე ხელები გაშალეთ და ჩაიხუტეთ ბედნიერი მომავალი, იმიტომ რომ თქვენკენ მოდის ეს ბედნიერება. ეს ისეთი ბედნიერება, რომელიც აისახება თქვენ საქმიანობაში, კარიერულად, ფინანსურად და პირად საკითხებში. რა თქმა უნდა, პირადი საკითხები აისახება თქვენ საქმიანობაზე. თქვენ რომ იქნებით ბედნიერი, საქმიანობაშიც კარგად წავა საქმე. ხო, აი ასეთნაირად შემოკარგებო, გაიშალა ტარო, ოშო ძენ ტარო და ტარო რაიდერი. ორ ვარიანტად, რას ელოდებით კონკრეტული ადამიანისგან, როგორ იქნებით მასთან ერთად, რა გელოდებათ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ჩემთვის, როგორც ინფორმაციის კი არა და როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 599577343 და მირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.